ყურის მარცვალი. იყო და არა იყურა, იყო ერთი მხნელ მთესველი კაცი. ერთხელ ჩვეულებრივ შეაბა გუთანი და გავიდა მინდორში სახნავად. უცებ სახნის ერთი თხილის გულის ტოლა პურის მარცვალი ამოხყვა. კაცმა აიღო ხელში პურის მარცვალი. აუგდო გუთანი და შინ წავიდა. მივიდა შინ, აჩვენა ცოლს ეს საკვირველი მარცვალი და უთხრა. უნდა წავიდე და სანამ ასეთი პურის მჭამელ ხალხს არ ვიპოვი, უკან არ დავბრუნდები. ადგა და წავიდა. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, ერთ ქალაქში გაიგო, რომ 9000 იქით ერთი ღმად მოხუცი კაცი ცხოვრობს და თუ ეწოდინება, იმას ეწოდინებაო. წავიდა კაცი, გადაიარა 9000, მივიდა მოხუცის სახლთან და დაიწახა. ოჯახის პატრონო, შენ ხარ? გამოიხედა დედაბერმა და ჰკითხა: ვინ ახარ და რას იწახი? თქვენი ქმარი, შენ გახლავთ? ჰკითხა კაცმა. შენ გახლავთ. თუ შეიძლება, ერთი წუთით სთხოვეთ, გამოვიდეს. შეფრუნდა შენ დედაბერი და გამოვიდა ერთი თოვლივით გადათეთრებული კაცი. კაცმა უჩვენა პურის მარცვალი და უთხრა: იმ დროის მომსწრე ხომ არ ხარ, როცა ხალხი აი ასეთ პურს ჭამდა? მე არა შვილო, მაგრამ ჩემს იქით ჩემი უფროსი ძმა ცხოვრობს და შეიძლება იმას ახსოვდეს, უთხრა თეთრ წვერა კაცმა. წავიდა კაცი და მივიდა შუათანა ძმასთან. შუათანა ძმა უფრო გათეთრებული იყო, მაგრამ ასეთი პური არც იმას ხსომებოდა. უთხრა კაცს: ჩემს იქით უფროსი ძმის სახლი შეხვდება, მიდი იმასთან და უსათუოდ ეწოდინება. წავიდა კაცი და მივიდა ძმის კარზე. დაიძახა და გამოვიდა ერთი გადახრძუებული დედაბერი. ჰკითხა კაცს: რა გნებავსო? ოჯახის უფროსის ნახვა მინდა, უთხრა კაცმა. მობრძანდით, დედაბერმა კაცი შინ შეიბადიჟა. უხართან ერთი მოხუცი კაცი დახვდა. თეთრი წვერი მუხლებზე ეფინა და ერთი შეხედვით თოვლის ზვინს ჰგავდა. კაცს სანთელივით დამდნარი ხელი გაუწოდა. მიესალმა და სტუმრობის მიზეზი ჰკითხა. კაცმა პურის მარცვალი აჩვენა და უთხრა: აი ამ დროის მომსწრე თუ ხარ, როცა ხალხი ასეთ პურს ჭამდა? ვარ, როგორ არა ვარ, უთხრა მოხუცმა. მაგრამ ჯერ დაიცადე, პური ვჭამოთ და მერე გიამბობ. ცოლს უფრა გააშლევინა, ახსენა ღმერთი და პური გადატეხა. პურის ჭამას რომ მორჩნენ, თეთრწვერა მოხუცმა კაცს პურის მარცვალი გამოართვა. დასუნა, უკანვე დაუბრუნა და უთხრა: ეს პურის მარცვალი იმ დროიდელია, როცა ძმები ერთმანეთში სიამტყვილობით ცხოვრობდნენ, ხოლო როცა გაიყრებოდნენ და კალოზე ხვავს გაიყოფდნენ, უცოლო ზედმეტ ცოლიანს უთმობდა და თან ეუბნებოდა: წაიღე კაცო, შენ ოჯახიანი ხარ და მეტი გჭირდება, მე კი მცირე დითაც იოლად გავალო. ცოლიანი კი პირიქით ზედმეტს უცოლოს არგუნებდა: მარტო ხელაქ ხარ, მეტი ხარჯი გაქვს და წილიც ნაჭარბევად გერგებაო. ეს მარცვალი სწორედ იმ დროს დაკარგულა და ახლა შენ კიბოვია. ახლა აღარ შეიძლება, რომ ასეთი პურის მარცვალი მოიყვანოთ და ესავ ჭამოთ? კითხა მთესველმა. ახლა ძნელია, მიუგო მოხუცმა და ღმა დამოიოხრა. ახლა ხალხში ის გული აღარ არის და პურის მარცვალიც ამიტომ დაჩიავდა. ერთადერთი ხსნა პატიოსან შრომაშია. წადი, ალალ მართლად იშრომე. ვისან ურაფერი გინდა? ძმის შური ნუ მოგერევა და ქვეყანასაც და შენ თავსაც ამით არგება. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.